გვენ ვარდეს და გავფრთხილდეთ ჩვენს მშობლიურ ენას. ვილაპარაკოთ, ვიკითხოთ და წეროთ ქართულად. არ დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ ჩვენი დედაენის ცოლები ვართ. გილოცოთ ყველას დედაენის დღეს. მოგესალმებით. 14 აპრილი დედაენის დღეა. გილოცოთ ყველას ამ დღის შესანიშნავ დღეს, როგორც საქართველოში მცხოვრებ ქართველებს, ასევე საზღვარგარეთ მყოფებსაც. გილოცოთ ქართველებო დედაენის დღეს, ჯერ და წამს, რომ ქართულ ენას საფრთხე არ ემუქრება. აი ია, აი მთელი სამყარო, იახ დღეს ჩვენ მთელი სამყარო ვართ. გილოცოთ დედაენის დღეს, ჩემო ქვეყანა. 14 აპრილის არის დედაენის დღე. გილოცოთ ჩემო ქართველებო. მე ვარ გიორგი, ვარ 7 წლის და ვცხოვრობ სან-ხოსეში. გილოცავ დედაენის დღეს. ჩვენი წიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული. ოქროს ხმიან სიმებად, გუში ამოხრართული. მე ვარ ანა სალაზარ და ცხოვრობ სან-ფრანცისკო ბეი ერიაში. გილოცავ დედაენას დღეს. წიგნი ჩვენი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული. ვარნაბამი ფურცელი ჩვენს გობაში ჩართული. გამარჯობათ, მე ვარ ანზორიკო კოზაევი. საქართველოდან ამერიკაში გილოცავ დედაენის დღეს. ქართული მატვენა, ქართული ქართვის წმენა. მეთია წმენა, ჟვაროა იმოდენა. გამარჯობა, მე ვარ ელიზაბეთ ზაზნიშვილი კალიფორნიიდან 8 წლის. გილოცავ დედაენის დღეს. ჩვენი წიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული. მე ვარ მაიკლ სალაზარი. ამ ცხოვრობთ სან-ფრანცისკო ბეარიაში. დედა ენა სიბზის წიგნი, მოჩო ჩხე ცხაცხარო, აი ია, აი თითი, აი თელი სამხარო. გამარჯობა, მე ვარ კახი კაიშაოდ, 9 წლის, ცხოვრობ კალიფორნიაში. დედა ენა ერთია, დედა ენა ღმერთია, დედასავით ტკბილია, დედასავით თბილია. დედაენის შვილია, რუსთაველი ილია, მის ტატო გალაქტიონი, მისი გამოზრდილია. გილოცავთ დედაენის დღეს. ჩვენი წიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული. ოქროს ხმიან სიმება, გუში ამოხრათული. გამარჯობა, მე ვარ ირაკლი, 10 წლის ვარ და გილოცავ დედაენის დღეს. მე ზუკა ვარ, 13 წლის, გილოცავ დედაენის დღეს. ქართული მარტო ენა, ქართული ქართულ წმენა, ღმერთია, ბედის წერა, ზღვაროა იმოდენა. სასონიშვილი მე ვარ. სამი წლის ვარ. ფისუნია კარდა მაგედასეა და გამოვარდა ვასა, დედა გააბასა. გილოცავ. დედაენის დღეს. დედაენის დღეს. გამარჯობა, მე ვარ ელენი გოგრავიჩი და ცხოვრობ სან-ფრანცისკო ბეარიაში. გილოცავ დედაენის დღეს. ყველაც რომ გაგვიხარა ჩვენ ბავშვებაბე ჩავი, შავი გავიწკასილებს გახუნებულე ჩაკით. მე მქვია დათა პეტრიაშვილი, ცხოვრობ კალიფორნიაში. დედაენა სიტყვის კონა, ზისხვიები დართული, დაშაქრული დათაფლული დედაენა ქართული. გილოცავ დედაენის დღეს. გამარჯობა, მე მქვია გიორგი კვარაცხელია. გილოცავ დედაენის დღეს. ვინ მოგვიქარგა ეს მთაგორები, ვინ აგვიყვავა მდელო, ბედნიერი ვარ შენო, ჩემი ხარ საქართველო. ჩემი სიმღერა გესმის მყინვარო, ჩურჩული გესმის მდელო. შენი შვილი ვარ, შენი ფესვი ვარ, შენი ვარ საქართველო. გამარჯობათ, მე ვარ ალექსანდრე ინაძე, 7 წლის. მე ცხოვრობ ამერიკაში. გილოცავთ ყველას დედაენის დღეს. იდე
იდიდე, წიგნო იდიდე, ქართული სულის ლაზათო. ღმერთი თუ არა ღმერთ კაცი, იქნებ კვლავ ბევრი გაზარდო. მე ვარ მუსი რუსმანიშვილი. მე ვცხოვრობ სან-ფრანცისკოში. გილოცავთ დედაენის დღეს. დედაენა არის ჩვენი პირველი წიგნი. მე ვარ ილიას ფატოლაევ, 11 წლის სან-ფრანცისკოდან. ჩემი ჰატია სამშობლო, საათებ თვევი ქვეანა, განათებული მთავარი ძონაჰარია ღმერთანა. თავისუფლება დღეს ჩვენი მომავალს უმღელს დიდებას. სისხლის ვარსკვლავი ამოდის და ორ სხვას შუა ბრწინდება დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. სოფია გრიგოლია და მე ვარ 11 წლის. კუპერტინოში ცხოვრობ, კალიფორნიაში. ქართული ენა არის საქართველოს და ჩემი წინაპრების ენა. გილოცავ დედაენის დღეს. გამარჯობა. მე ვარ ლილი. 5 წლის. მე ცხოვრობ სან-ფრანცისკოში. ყველას გილოცავ დედაენის დღეს. გამარჯობა. მე ვარ დავით ბანცაძე კალიფორნიიდან. მე 7 წელს ვარ და ვსწავლობ ქართულად წერას და კითხვას. მინდა ვუთხრა ჩემს თანატოლებს საზღვარგარეთ. არ დაივიწყოთ ქართული ენა. ჩვენ გვიყვარს სიგნი სიტყვა ხატული. განა სიტყვების ნათრისქლებია. თუ დაივიწყე ენა ქართული, მარშ საქართველოს დაგვიწყებია. Kilos of data in his dress. Ciao, შენი მადლის წყალი მუჭით გადმომაყარე. შობლიო რო დედამიწა, ცაში ფრენა მასწავლე. ილიას და ბაშას ენა, ენა ვდაუდეგარო, ენა ხალხის, ენა ღმერთის, ენა ტკბილო ნექტარო. მოგიაქვს დედამიწის თუგი მთელი მთავარი, ჩვენისთანა გამიჯე ხალხი, აბა მითხარ სად არის, ჩვენისთანა წანისი და მშვენიერი თელეთი, მე ჯერ ასად არ მინახავს, მოვიარე ხმელეთი, ძალა ენა ქართულისა, უფლის მადლით ანთია, საქართველო დამზე მისი, ჩემი გულის მნათია. ხან მომშულდული, ხან გამართული, ხან ნაშრდილი, ხან დახლართული, გამარჯვებული ზნა და დაფნულის მთელს დუნიაზე სახალგანგმური შეხარ, ან ბანჯენი ქართული, ანი ბაინდა განით ღვანდე, ქართული მშრობა შეში იპოვე, გილოცა დედანის დღეს. კვლავი კუკუნე დაიკალავდე, მამოლის ყველა ხატი გწყალავდეს, არ მოგეშალეს ფუძე აროდეს, რომ შილი შენი შენი თხაროდეს, ქალი ქალავდეს, ვაჟი გალავდეს და მარადისად რფობით ყვალავდეს. დახედე მია ყურადე, გულმა სხვარაღა ინატოროს, ფურცლებზე გაზაფხულია, თუ შემოდგომა ბინადრობს, იტყვი ქახალზე კი არა, ზღვაზე გაშლია ნაფრებად, ზოგი ისედ გას გონია, თემს წურას წამოსაფრენად, ზოგი გავს ცისკრის პირველ ხილს, მიწას რომ მოსავს ფარჩებით, ზოგი გორგასლის ისარს ჰგავს, ხოხბის გულმკერდში ჩარჩენილს, ნამგალს ჰგავს, გრმდელს ჰგავს, გუთანს ჰგავს, ბაღია, მთა, მდელოა, ჩვენი ქართული ანბანი, ეს მთელი საქართველოა. ჩვენი ქართული სიტყვა ქაგული, სამშობლოს ფიქრი და აღმა ფრენა. ჩვენი ქართული რუსველის ენა, ილიას ენა, აკაკის ენა, ხან ყვავილების ნელი შრიალი, ხან იადონთა ხმატბილი სტვენა, სიტყვა ფთიანი ნაპერ, წლიანი ბარაქიანი ქართული ენა, გულუხვი როგორც რთველში ვენა, ხისამო როგორც
შრიალი ხეთა, ჩვენ ხომ მას დედა ენას ვეძახით, გვიყვარდეს როგორც მშობელი დედა. დედა ენა სიტყვის კონა, მზის მსხილებით დათოლი, და შაქრული და თაფლული დედა ენა ქართოლი. გვიყვარდეს და პატივს ჩემლეთ, ჩვენს ქართულ ენას, სიტყვა ფციანი, ნაპერწკლიანი, ბარაქიანი ქართული ენა. Пацья цигни гэди рублит, кидо бази гамоем гуэнэн дара циг, гада нахула из гада арчон куэкана. Некин гонья фэскэдзэ, тамарон зис гэди скайкаси, ту дэда эмаз мэлтан, идим ктанвис гада шу, кит гаа колэн гасуэ, вазэс мэр, намгал сниямо, эна скартула айтган ста, и хуис ай яо. იდიდე ციგნო, იდიდე, ქართული სული ზლაზადო, ღმერთი კი არა, ღმერთკაცი, იქნებ კვლავ ბევრი გაზარდო. გვიყვარს ციგნი, სიტყვა ხატული, განასიტყვები ნატოს ფლებია, თუ დაიწყე ენა ქართული, მას საქართველო დაგვიწყებია, ჩვენ კარგად ვიცით აზრი ხალასი. Рас гвиан дэзэ цикнма натэрма. Ту дэда эни чвилэт арзэрди. Тавис улад могав кацвелад. Дэда эна чипчинис цигни. Мучучу хэчхрач каро. Ай ия ай тити ай тэли самхаро. Ту дайвице эна ქართული მას საქართველოს დაივისებია. გიროსა დედაენი დღე. უცხო ქვეყნის მიწაზე მე ვარ ნერგი დარგული, სხვა მზე მე მზიანება, არც წვიმა მრწყავს ქართული, გულში ოქროს ხიბებით, ღმად მაქსამო ქართული, მე დავითის მოდგმა ვარ და ფესვი მაქ ქართული. Деда мутхана турмек, сум сва гварад мгэриян, гафренили мерцхлебис да брунебас элиян, саламури икнесэпс, атирдеба пандур, туки да гвавицдеба шоблиури картули. Деда энас висцавли, цинабреби сафицарс, чеми гвекни згрисэбас, схвис мицазац давецав, ай шевацхон самшоблос гефицэбит кбилдебит, თუმცა უცხო მიწაზე გამოვისხი კვირტები. ფესვი ჩემი თარის ვაზი ცრემლით ირწყვება, მამაპაპის საფლავი როგორ დამავიწყდება, სულით ხორცით გონებით, სულ ვიქნები ქართველი, ხშიად დამესიზმრება მშობლიური მთაველი, თუ ოდესმე სამშობლოს ცამაც გამოიდარა, ღმერთო შინ და გვაბრუნე. მეტი არც გამინდა. ოღონდ ციკნებ და ეთასები, ხოლოდ შენ უჩქნობ შენ ხადაქცეულს, რადგორ აღასემ შენ სუღრას. გოგოჭური 9 წლის ქალაქ ათენიდან. მინდა მოგილოცოთ დედაენის დღესასწაული. აიია, აი შენი დედაენა, აკმნიდანვე რომ გაჩუქა მზე და რწმენა. აიია, საოცრების და საწყისი საუკუნეს რომ ანათებს ძალა მისი. გამარჯობათ, მე ვარ ირინა ჩოგოვაძე, 10 წლის ქალაქ ათენიდან. გილოცავთ დედაენის დღეს, მრავალს დაესწარით. გესალმებით. მე ვარ სოფო მარღარონი, ქალაქ ათენიდან. მოგილოცოთ დედაენის დღეს. ბარი მთები და ველები, ჩანჩქერების დედა, ჩვენი ფრთები და ხეები, ჩვენი დედაენა. ვარდებს კოლექტით, იერებს კოლექტით, გოგონები, ბიჭები, დედაენის ნაკვალებზე ვიფუჩქნებით კვირტები. მე ანდრია ზაშვილი, 4 წლის. მე პატარა ქართველი ვარ, კავკასიის მთების შვილი და
განცხრომით, ხვაგან ოფნას მირჩენია აქ სიკვდილი. ქართლ, კახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო, ყველა ჩემი სამშობლოა, საყვარელი საქართველო. მოგესალმებით თომა უგულაო 13 წლის ათენიდან. ყველას გილოცავთ დედაენის ამ უმშვენიერეს დღეს. მე საბერძნეთში ვცხოვრობ, მაგრამ ძალიან მიყვარს ჩემი დედაენა და ჩემი ქვეყანა. ასევე მე მყავს პატარა ძმა, 3 წლის ილია, და მე მას აუცილებლად კარგად ვასწავლი ჩვენ მშობლიურ ენას. მე საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხის შვილი ვარ, რომელსაც აფხაზეთი ჰქვია, ხოლო საბერძნეთში ყველას უყვები ჩვენი ენისა და ჩვენი ქვეყნის შესახებ. მე მეამაყება, რომ ქართველი ვარ, კარგად ვფლობ ქართულსა და მეგრულ ენას. გამარჯობას. გილოცავ ყველას დედა ენის დღეს. თუ დედა ენის შვილებს არ ასწრებ, თქვენ რა გმირობს სამი ქართველად? ამ ქვეყანაზე ყველა ქაშობა შვილებს არ დედა ენის დღეს. მე ისეთ ქართველს რა უთხრა? რა უთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს? ბარბარე, ელიზაბეთი და გაბრიელ, გილოცავთ დედაენის დღეს. გამარჯობა, მე ვარ სოფი, გილოცავ დედაენის დღეს. My name is Mrs. Jean Blakeman. I first became interested in calligraphy in 1952 when I was training to be a teacher. In 2016, a Georgian friend showed me a video of Georgian dancers. My eye was taken by the script underneath the fabulous pictures. It looked like a series of little bubbles with tails. I had to know more. Soon I'd got myself an excellent Georgian teacher who introduced me to your writing system. The Georgian alphabet is unique. It's written on three levels. My bubbles are the middle level, and what I saw as little tails are the flourishes that are added to mainly the consonants that go up into the upper level or perhaps down into the lower level. It took me quite a long time to master the technique, but nowadays I really enjoy studying your language and culture using the Georgian alphabet. It keeps my brain active and gives me an interest. Thank you. Ve khuti tlis Neo Georgidze var Londonidan. Qelas gilotsaut deda edis dres. Me zalyan miqvals khaltvi. Vameva Maria mi Londonis pirveli khatvli skholis mostavle. Gilotsa deda edis dres. დედაენა ადამიანის უძირფასესი საუნჯია. იაკობ გოგებაშვილმა დედაენას უწოდა ბურჯი ეროვნებისა. ერთხელ დაბადებული ქართველი კაცი მეორედ მაშინ იბადება, როცა იაკობ გოგებაშვილის დედაენას ხელში პირველად აიღებს. ქართული ენა, მყინვარივით გულზვიადი. ქართული ენა, ხვასავით გულები. ქართული ენა, ფასმასავით მოხნილი. ქართული ენა, ღმერთების ენა. და ენა სიბძიმის ციგნი მოცულჩუხე ცხრა წყარო აი ია აი თითი აი თერი სამყარო. მე პატარა ქართველი ვარ და ქართულად მიძლეს გული, თუ ყველაფერს მიჩვენია ჩემ მიწა და მამული. თუ გვინდა რომ ვიქართველო, მუდამ მქონდეს გულში ხენა არასოდეს დაურიცხო ჩვენ გული დედაენა. დედაენა რვანათებს, კერძე ციცილ ნატელებს, ამას თუ არ მოუარეთ, ისე ვერ ვიქართველებთ. მე ისეთ ქართველს რა ვუთხრა, რა ვუთხრა ისეთ ამყანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. ჩვენი წიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული, ოქრონ მიანძიმებალი, გულშია მოხლართული, დედი ძუდუ მეორე, სიყვარული პირველი, ჩვენ ლაკვანში შემომდარი გალობელი ფრინველი. ჩვენი წიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული, ოქროს მიანძიმებად გულშია მოხალგული. გამარჯობა, მე ვარ მარიამ.
8 წლის ემიგრანტი საქართველოდან. 2 წლიდან ცხოვრობ ესპანეთში, მაგრამ განსაკუთრებულად მიყვარს მშობლიური ქართული ენა. ქართული მარტო ენაა. ქართული ქართველწმენა. ღმერთია ბედის წერა. სხვა როა იმოდენა. მე ნიკოლოს ფანგანი მოგილოცავ დედაენის დღეს იოსებ ნონეშვილის ლექსით. ჩვენი ქართული სიტყვა ქარგული, სამშობლოს ფიქრი და აღმაფრენა. ჩვენი ქართული რუსთველი სენა, ილია სენა, აკაკი სენა. ხან ყვავილების ნელი შრიალი, ხან იადონთა ხმატკბილის ტვენა. სიტყვა ფრთიანი, ნაპერწკლიანი, ბარაქიანი ქართული ენა. ჩვენი ციგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა, ქართული ვარნაბლი პუცელი, ჩვენს ყმობაში ჩართული. ჩვენი ციგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა, ქართული ოქროს ხმია სინებად გულში ამოხვართული. ვიგონებ და გვახარებ, რომბას გულში ჩართული. Шуэни цигни ламази, деда ена картули. Чвен таргат вици цибдзне нам двили, чвен цминда циши аму каргули. Ту деда ени таргар газдили, кулши какрия цецвли картули. Картули мартойна, картули карствельтмена, смерция, бедистера, сваруа и модена. მოგესალმებით. ბეიკოზი ბათუმის ქართული კულტურის საზოგადოების თავმჯდომარე, ბატონი ალი ქემალ ქილიჩი, საზოგადოების ბაზაზე არსებული დედაენის კურსების მასწავლებელი მერიდი ასამიძე, ჩემ მოსწავლეებთან ერთად საქართველოს და ყველა ქართველს მსოფლიოში გაბნეულს ვულოცავ დედაენის დღეს. გამარჯობა. მე ვარ ბეიკოზ ბათუმის ქართული კულტურის ცენტრის თავმჯდომარე ალი ქემალ ქილიჩი. საქართველოს ყველას გილოცავ დედა ენის დღეს. გამარჯობა. მე ვარ ევა გივიძე აიდინი. საქართველოს ყველა ქართველებ გულოცავ დედა ენის დღეს. მოგესალმებით. გამარჯობა. მე ვარ კამალ ვასიპოვ. გილოცავ დედა ენის დღეს. დედა ენა. დედამ გვაჩუქა ენა. სითბოდა გულის ხენა. დიდმა იაკობმა შექმნა უკვდავი დედაენა. გვაჩუქა მარგალიტი, ქართული სიტყვის მადლი და აგვამაღლა სულით, იმედით, რწმენით ცამდის. 33 ასო მეგობრებია ჩვენი. ეს არის ჩვენი განძი და სულიერი ძღვენი. და გაგვიმხილა ჩუმად. ყველა ლამაზი სიტყვა, ყველა ძვირფასი სიტყვა, რაც რომ კი ქვეყნად არის, ამასოებით ითქვა. გმადლობთ. ქართული ჩემი დედაენა. ქართული მართო ენა. ქართული ქართლად ვიცნეა. მე ვსწავლობ ქართულ ენას. მე მომუდროს. მე მიხვარს. დედამიწაც სიგბარული ათრე ალექს. გილოცავთ ქართული ენის დღეს. მე ვარ ლიზიკო მაისურაძე და ვიბადე იტალიაში. ვცხოვრობ მანტოვაში. ყველა ქართველს ულოცავ დედაენის დღეს. ვარ ნიკოლოს ანგიაშვილი, 9 წლის. ვცხოვრობ მანტოვაში, იტალიაში ვარ დაბადებული თბილისში, ქართველი ვარ. გილოცავ ყველას დედაენის დღეს. სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვწუ ჩვენ მამაბაბათაგან. მამული ენა სარწმუნებაა. თუ ამას არ ვუპატრონებთ, რა კაცები ვიქნებით? რა პასუხს გავცემ ციტა მომავლობას? მტერდა დამპყრობი, არასდროს ელეოდა საქართველოს. მშვენიერეს და უძველეს ენაზე მეტყველებას უკრძალავდნენ. ღმერთო ჩემი ხალხი, ვის რა სედავება? ნატრობს ბედნიერი იყოს ყველაერი. ღმერთო ნუ წართმევ ჩემ ხალხს დედა ენას. ქვეყნად ყველა ენა არის მშვენიერი. მე ვარ ნინა რევიშვილი, 7 წლის. დავიბადე იტალიაში. სწავლობ მილანის სკოლა თამარიონში.
ქართული ენა ჩემი ფესვებია. ულოცავ საქართველოს დედაენის დღეს. დედაენა ადამიანის უძვირფასესი საუნჯია. იაკობ გოგებაშვილმა დედაენას უწოდა ბურჯი ეროვნებისა. ერთ დაბადებული ქართველი კაცი მეორედ მაშინ იბადება, როცა იაკობ გოგებაშვილის დედაენას ხელში პირველად აიღებს. მოგესალმებით. მე ვარ ვიქტორია იმედაძე 12 წლის. დავიბადე საქართველოში, ვცხოვრობ მილანში. მინდა მთელ საქართველოს და ქართველებს მივულოცო დედაენის დღე. ვუსურებ ყველა ქართველს, რომ მშობლიური ქართული ენა არ დაგვევიწყებინოს, რადგან ის ერთადერთია და მე ძალიან მინდა, რომ დავუბრუნდე. მე ვარ ელენე ჩაილავა 9 წლის, ვცხოვრობ ვენეციაში და დავიბადე იტალიაში, ვენეციიდან გილოცავ ყველა ქართველს დედაენის დღეს. მე მარიამი ბექაური 10 წლის, დავიბადე იტალიაში და ვცხოვრობ ვენეციაში. საქართველოზე და ქართულ ენაზე შეყვარებული, გიროსავთ ყველას დედაენის დღეს. გამარჯობა, მე ვარ დათი ქრიუშვილი. 11 წლის, დავიბადე საქართველოში და ამჟამად ვცხოვრობ მილანში. მინდა მოგილოცო დედაენის დღე. ჩვენ ერთ-ერთი ულამაზესი ენა და დამწერლობა გვაქვს. მიამაყება, რომ ვარ ქართველი და ვსაუბრობ ქართულ ენაზე. მე ძალიან მიყვარს და მენატრება ჩემი სამშობლო. მოკითხო მილანიდან და იმედი მაქვს, მალე დაუბრუნდები. გამარჯობათ, მე ვარ ნიკოლოს ქორიძე, 8 წლის. მე ვარ დაბადებული იტალიაში და ცხოვრობ იტალიაში, ქალაქ მილანში. ძალიან მიყვარს საქართველო და ქართული ენა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დავდივარ ქართულ სკოლაში. ეხლა წაგიკითხავთ ლექსი. ენა ქართული დედაა ჩვენი, ენა ქართული ძალაა ჩვენი, ენა ქართული სისხლი და ხორცი ქართველი კაცის, ენა ქართული შემონახული ცეცხლი და შანთიც, ენა ქართული მოვლენილი მადლი ზეთისა, ენა ქართული საამო და საგალობელი. გილოცავთ დედაენის დღეს, გავმარჯოს საქართველოს. პარიზის საკელო სკოლის ლაზის მოსწავლე ჩიქობანი მარიამი ვუროცა მთელ ქართველ ერს 14 აპრილს, ამ დედაენის დღეს. ეს დღე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღეა ქართველი ერის. დედაენა პიროვნების სახეა. ხალხი ქმნის ენას და ენა ქმნის ერს. დედაენა ჩვენთვის უდიდესი და ხელშეუხებელი მონაპოვარია. მე ამაყევარ ჩემი ენით და ჩემი დამწერლობით. მე ვარ ჯეკო გოგიტიძე. ვარ ქალაქ ბათუმიდან. ცხოვრობ საფრანგეთში. ვარ ქართული, ამიტომაც ვსწავლობ ქართულს. მინდა მივულოცო მთელ საქართველოს დედაენის დღე. გილოცავთ! მე მქვია ალექსი. ვარ 11 წლის და ფრანგი ვარ. ვსწავლობ ქართულს, მაგრამ დედაჩემი ქართველია. ზაფხულში დავდივარ საქართველოში, ბაბუსთან და ბებოსთან თბილისში. მიხვალს თბილისში, იმიტომ რამაზია. მიხვალს შავიზღვა, კობურეთი და გუდაული მთები. მე ვცხოვრობ კითხვა და ცერა ელიზაბეთთან. ხვარას გიროცავ ქართული ენის დღეს. გამარჯობა, მე ვარ ანასტასია კვაჭაძე, 13 წლის, პარიზის ქართული სკოლა ლაზის მოსწავლე. 14 აპრილს საქართველო აღნიშნავს დედაენის დღეს. მნიშვნელოვანია ამ დღეზე იმი, რადგან მიმაჩნია, რომ ენა არის ქვეყნის პიროვნულობის, კულტურის მახასიათებელი და განუსაზღვრელი. გილოცავთ დედაენის დღეს. დედაენის ამბრო დაქვეყნ მამა ბაბა თანა. ენა მამულის ათვლილობა. გილოცავთ დედაენის დღეს. ანდრია ჩაგანავა, პარიზის ქართული სკოლა ლაზი. ჩემო მონაკერებ საქართველო, ჩემო თქმელო ქართულო, დედასები ჩემთაყვანო და სალესი, თანასუდეს დაგიბიწყო. გიბეთო დედანი საქართველო, თელა ერთმეზის პარიზიდან. გამარჯობა, მე ვარ დემეტრე გელოვანი, 10 წლის, ცხოვრობ და ვსწავლობ საფრანგეთში. მინდა ყველა ქართველს და განსაკუთრებით ქართველ ენის მივულოცო ქართული ენის დღე.
გამარჯობა, მე ვარ ელენე ფუტკარაძე. დავიბადე საფრანგეთში. ქართული ჩემი მშობლიური ენაა. გილოცავთ ქართული ენის დღეს. გამარჯობა. მე ვარ ილია გოგიძე. ცხოვრობ და ვსწავლობ საფრანგეთში. უცხო ქვეყანაში ცხოვრებამ არ მინდა მოაშორო საკუთარ ფესვებს, ტრადიციებსა და კულტურას. სწორედ ამიტომ აქაც ვსწავლობ მშობლიურ ენას. ქართული ენა არის ჩვენი განძი. მას გაფრთხილება და სიყვარული სჭირდება. ქართველებო, გილოცავთ ქართული ენის დღეს. პარიზის საკერა სკოლის ლაზის მოსწავლე ლიზი ჟღენ. გილოცავთ დედა ენის დღეს. დედა ენა არის ენა სულისა და გულისა. ხოლო დედა ენაზე შეიძლება ილოცოს ადამიანმა გულმხურვალეო. ვამაყობ რომ ქართველი ვარ. გამარჯობა. მე ვარ მათე საფრანგეთიდან. ქართული ჩემი დედა ენაა. გილოცავთ საქართველო. გამარჯობა. მე ვარ მარია გოგიტიძე საქართველოდან, მაგრამ ცხოვრობ საფრანგეთში. მე ძალიან მიყვარ ჩემი სამშობლო და მშობლიური ენა, ჩვენი ღვთაებრივი საუნჯე. სწორედ ამიტომ ქართულ საფრანგეთშიც ვსწავლობ. დღეს მე მინდა მივულოცო სრულიად საქართველოს ქართული ენის დღე. გილოცავთ. გამარჯობა. მე მარია მახარაძე ვარ. საფრანგეთში ვცხოვრობ. ყოველ შაბათს მაქვს ქართულის ონლაინ გაკვეთილი. ქართულს ვსწავლობ, იმიტომ რომ ქართველი ვარ. და ყველა ქართველმა უნდა იცოდეს თავის მშობლიური ენა. ყველა ქართველს უროცავ ქართული ენის დღეს. ქართული მარტო ენაა. ქართული ქართლის ენაა. ღმერთია. ბედის ენაა. სხვაროა იმონ ენა. ენაა ჩვენი წარსული და მომავალი. ენა ჩვენი უკვდავებაა. ყველა ქართველის მომავალეობა მშობლიური ენის დაცვა. დაუდგეთ ჩვენ უტკბილეს ენას ერთგულ დარაჯად. გილოცავთ ქართული ენის დღეს. 19 აპრილი მნიშვნელოვანი გამორჩეული დღე. ის არა მხოლოდ ქართული ენის, არამედ ეროვნული თვითშეგნობის და კულტურული თვითმყოფადობის ჩვენი ერის სიმტკიცის სიმბოლოა. ზეიმობთ და პატივს მივაგებთ დედა ენის დიდ სიყვარულს. ძვირფასო თანამამემულენო, გილოცავ მშობლიური ენის დღეს. გილოცავ დედა ენის დღეს. ქართული ენა ხალასი და მზესავით მოცოცხლებელი ჩვენი ეროვნული განძია, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა შექმნეს და ჩვენი ვალია გავუფრთხილდეთ მას. ვიყოთ მისი დამცველები და რაც მთავარია, ვიამაყოთ ჩვენი სრულყოფილი ენით. 14 აპრილი ესა ჩვენი დედა ენის სიცოცხლის, სიყვარულის, სიმტკიცის, სიძლიერის დღე. იგი გვაერთიანებს დღეს ჩვენ ყველას, სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრებ ქართველებს და გვავსებს სიამაყის გრძნობით. ძვირფასო ქართველებო, გილოცავთ ქართული ენის დღე. ჩვენი ქართული სიტყვა ქართული სამშობლოს ფიქრი და არმაფრენა. ჩვენი ქართული რუსთველი სენა, ილია სენა, აგაგი სენა. გულხვი როგორც ერთველში ვენახი, სამო როგორც შრიალი ხეთა. ჩვენ ხომ მას დედა ენას ვეძახით, გვიყვარდეს როგორც მშობილი დედა. გილოცავთ ქართული ენის დღეს.